ვირჩევ მეგობრებო საწოლებს და წავიდა. რა გინდათ, საყვარელია, ნამდვილად მესამეზე. არა, ამაზე კარგი ბით შეიძლება არსებობს, მაგრამ ფერებში ესეც მომწონს მეოთხეზე. აუ, კარგია, რა მყუდრო ადგილია. ვაიმე, იქ ვიქნებოდი სულ წიგნით ხელში მეორეზე. აუ, არა, არ არსებობს რომ ესეთი კარგი იყოს ყველაფერი. რაღაცა ძალიან ცუდებიც უნდა იყოს ჩემი აზრით. უბრალოდ ოდნავ მილაგება ჭირდება. რავი. ჩემით ახლა მივალაგებდი. მაგრამ ნუ არა უშავს, არ არის ცუდი მეექვსეზე. ეს აშკარად ეტყობა, რომ კაცის კუთხეა და ნუ დალაგება უნდა კი მერვეზე. აუ, არა, რას მიშვრებით? პირველი დავტოვოთ. იქნება ამაზე უკეთესები იყოს კაი დავტოვოთ პირველი, არ ვიცი. აუ, კიდევ კარგი დავიტოვე. პირველი. აუ, რა ლამაზია. პრინცესების კუთხეა ნამდვილად, ძალიან ლამაზია, მაგრამ რა ვქნა, აღარ მაქვს პირველი ადგილი. მეცხრეზე, კაი, ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. აუ, კარგით რა, ყველა კარგი იყო გოგოებო და ბიჭებო. თქვენ რომელი მოგეწონათ, ყველა კარგი იყო მე მგონი. არ ვიცი, ყველა დამენანა, რომ დაბლად დამედო, ყველა. რომელიც დავედე დამენანა, მოკლედ. მეშვიდე და მერვე უფრო ძალიან. ნუ მეცხრე და მეათე ხო საერთოდ, მაგრამ ძალიან მომეწონა 500 ლაიქი, კომენტარი და გამიზიარე და აბა შენიცი, აუცილებლად უნდა შევხვდეთ მეორე ნაწილზე. პაკა.